მნიშვნელოვანი თარიღია და დღეს თითქმის ყველა თაობა შეიკრიბა პირველი თაობიდან დაწყებული ანსამბლის ყველა ეს ხალხი ვისაც მოუწია ქალბატონ ინოსთან მუშაობა სასიამოვნო თარიღია იმ ხრივ რომ ყველა გავიხსენებთ ამ მის ცხოვრებას და მის შემოქმედებას და ქალბატონი ნინო იყო საოცარი ხელოვანი, არაჩვეულებრივი ხელოვანი. მე პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ქართული ცეკვა მასე დონეს მიაღწია და კლასიკურ დონემდე აიყვანა ქართული ცეკვა. მისი ღვაწლი ძალიან დიდია. საქართველოსში პროექტი, რომელსაც ვარსკვლავები ქვია, დაიწყო 2000 წლის ზუსტად 19 იანვარს და ეს პირველი ვარსკვლავი ეკუთვნოდა ქალბატონ ნინო რამიშვილს და მე წილად ხვდა ბედნიერება, რომ აი მართლა უნიკალური ადამიანი იყო, ადამიანი რომელიც შეყვარებული იყო თავის პროფესიაზე.